დღეს საბავშვო ბაღებში ახალი სასწავლო წელი დაიწყო. პატარებს და პედაგოგებს სწავლის დაწყება მუნიციპალიტეტის მერიის განათლების, კულტურის, სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა სამსახურის უფროსმა იაჩხაიძემ და მუნიციპალიტეტის სამღვდელო ცენტრის ხელმძღვანელმა ნატა კობალავამ მიულოცეს. საბავშვო ბაღში სულ 1189 აღსაზრდელია. პატარებს სხვადასხვა სასწავლო რესურსი გადაეცა. სწავლა დაიწყო, მოვიდა ახალი თაობა, ახალი აღსაზრდელები, რომლებიც ყველანაირად მოწესრიგებულ გარემოში მოვიდნენ, დახვდათ საზეიმო განწყობა. 1186-მა აღსაზრდელმა შემოაბიჯა დღეს ჩვენი სკოლამდელი დაწესებულებების კარები. მე მინდა მათ მიულოცო დღევანდელი დღე, უსურვო წარმატებები თითოეულ მათგანს, ასევე მშობლებს და იმ აღსაზრდელ პედაგოგებს, რომლებიც მთელი წლის განმავლობაში იზრუნებენ მათზე, მათი სწავლის, მათი უნარების და მათი მომავალი ბედნიერი დღის უზრუნველ საყოფად. მაჩხორეთის ბაღი არის ის ბაღი, რომელიც ყოველთვის ზრუნავს ბავშვების კარგ განწყობაზე, ჯანმრთელობაზე, კვებაზე, მის ფსიქოლოგიაზე და ცდილობენ, რომ ყოველთვის მასწავლებლებით ძიძებით, რომ ბავშვები ყოველთვის იყვნენ მხიარულები და ქონდეთ ლაღი ბავშვობა და დიდი მადლობა მათ ამისთვის. დღეს დაიწყო საბავშვო ბაღი, ბავშვებიც ძალიან გახარებულები არიან და ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ. უცხოთ სასწავლო ბაღის დაწყება.